პრეზიდენტი მარნეულში მიხელ სააკაშვილმა იუსტიციის სახლი გახსნა და მოსახლეობას სიტყვით მიმართა. ორი დღის წინ თელმა საქართველომ მსოფლიოს დაანახა, რომ ჩვენი მრავალეთნიკური საზოგადოება არის ერთიანი, ამდენი ხალხი ერთად არასდროს გამოსულა. მინდა ვუთხრა მათ, ვისაც დასაჭერი პედაგოგების გრძელი სია აქვს, იმისთვის არ ეგუშენებია ეს ქვეყანა, რომ მათ გადავცეთ, განაცხადა პრეზიდენტმა. მინდა ვუთხრა მათ, ვისაც აქ გრძელი სია დასანგრევი ობიექტების, დასაჭერი ხალხის, მათ შორის ჩვენი პედაგოგების, გუშინ უკვე დაემუქრენ ჩვენ პოლიციას და ჩვენ თავდაცვის სამინისტროს და თქვენს დაგჭითო ნურას უკაცრავად. იმისთვის კი არ აგუშენებია ეს ქვეყანა, რომ თქვენის სამგრეველებს და თქვენის სამღნელებს გადმოაბაროთ, საქართველო გააგრძელებს წინსვლას. მანომერებიშვილი ამერიკის უწყებათა შორის დელეგაცია შეხვდა. შეხვდრას ამერიკის ახალი ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი წესრებოდა. შეხვდრაზე საუბარი ამერიკასა და საქართველოს შორის თანამშრომლობის გაგრძელებას შეეხო. მხარეებმა საქართველოში არსებული ვითარებაც განიხილეს. პრემიერ-მინისტრმა დელეგაციას წინასაარჩევნო გარემო და საქართველოს მთავრობის სამომავლო გეგმები გაცნო. ამერიკის უწყებათა შორის დელეგაციას შეხვდა დემოკრატიის, ადამიანის უფლებათა და შრომის საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილე ტომას მელია ხელმძღვანელობს.